შემთხვევითი არაფერია მის ფეშეთში. Არც ღვთისმშობლის მფარველობა ერგო შემთხვევით ივერიას. შულმკვდარი ქართველი დედა მეტოქის დედის შულმკვდარობაზეც წუხს. იქნება ვეფხვის დედაი ჩემზე მწარე და სტილისა. ქართველმა ვაჟკაცმაც იცის დედის ფასი და სიყვარული. აღზევან სწავარ მარილზე, მარილს მოვიტან ბროლსაო, ჯერ დედას გადავეხვევი, მერე შვილსა და ცოლსაო. სვანეთში უხსოვარი დროიდან არსებობდა დიდი დედის სალოცავი. ხევსურეთში ეთაყვანებოდნენ ადგილის დედას და დაჯილდოვდა ქართული მოდგამა. დაჯილდოვდა ყველაზე მეტით ღვთის დედის, სამყაროს დიდი დედის წელხდომილობით. უყვავს სამი დედა: წმინდა ნინო, მეფე თამარ, დედოფალი ქეთევან. ნინომ დამყნა საქართველოს ხისტანში ქრისტეს ჯული, თამარმა გამფინა შარავანდით ქართველობა. ქეთევან ეწამან აქ მისათვის როგორც ნინოსი, ისე თამარისა. ამ სამის ერთობით მუხშია მოქცეული უშრეტი ენგადი ქართველთა ყოფისა. სასურველია ეს სამი ერთად მოვიგონოთ. მოვიგონოთ ქესვებით. დღესასწაულისთვის მე ვარჩევდი რომელიმე დღეს წიფობისთვის. გრიგოლ რობაქიძის ამანდერძის მიხედვით, ქალაქ რუსთავის 22 სკოლის ლიტერატურულმა თეატრმა ჩუქების მეფემ მიზნა დაისახა, რომ 28 ოქტომბერი, გრიგოლის დაბადების დღე, გადაიქცეს საქართველოში დიდი დედის დღესასწაულად. ოქტომბერი მწიფობის, ნაყოფიერების, დოვლათის, ტკბობის თვეა. ამ იდეის მომწოდებლის მცირე სათხოვარიც დედის გულის ცემას ახგავს. როცა მე ამ ქვეყნად აღარ ვიქნები, მოდიოდეს მცხეთას, წიფობის თვეში ვინმე ქართველი დედა. სანთელს აანთებდეს იმ პაწასალოცავის წინ, რომელიც ჩვენ ძველებს სვეტიცხოვლის მშენებლობისას არ დაუნგრევიათ და ლოცვით იტყოდეს ჩემ სახელს. მეც არასავთხოვ საქართველოს. სვეტიცხოველი გულია საქართველოს. ჩუქების მეფეს მიაჩნია, რომ 28 ოქტომბერს იმ პაწასალოცავის წინ სანთლის დანთება იქნება გრიგოლ რობაქიძის მცირე სათხოვრის აღსრულება. ხოლო სვეტიცხოველში სანთლის დანთება და ღვთისმშობლის ხატის წინ სამი დიდი დედის, ნინოს, თამარის, ქეთევანის ხსენება იქნება გრიგოლის ანდერძის აღსრულება. დიდი დედის დღესასწაულში მონაწილეობის მიღება. Thank you.
ჩვენი თავარი მიზანი არის თქვენთან ჩამოსვლის პირველ რიგში სიყვარულის ჩამოტანა. სიყვარული ჩვენი სამშობლოსადმი. სიყვარული თვითონ ამ კუთხისადმი, ფიზიკისადმი. სიყვარული თვითონ იმ ბავშვებისადმი, ვინც აქ სწავლობს და აი ურთიერთ სიყვარულში ყოველთვის იბადება ყველაზე ისეთი ლამაზი განცდა ღვთის წინაშე, რომელიც ჩვენ ქვეყანას გადააჩენს. და მოგეხსენება დღეს ყველაფერი საქართველოს გარშემო ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ მოკლან ქართული სული, აი მოკლან ქართული ფესვი, დაგვავიწყონ ჩვენი წინაპრის ადათწესები და აი ჩვენი მიზანი სამ თეატრის მიზანი ზუსტად ის არის, რომ ჩვენ პატარა ბავშვებში შევძლოთ აი ზუსტად ის ძირძველი ქართული ფესვების გაცოცხლება. გარეშე ღვთისა დამბადებულისა. მოდიოდნენ, მოდიოდნენ, ვინც აიდგა ფეხისა სიარულო, ვინც იცოდა სიარული, ვისაც უნდოდა თავის გამოცდა, სიკვდილთან ახლოს დგომა. გზა მათი იყო საქართველოზე და საფლავი მათი საქართველო. წასულა გმირები, გარდამავალი წუმებიუთ, როგორც ქარიშხლებს უგობო ქვიათ, უგრგვინვიათ, ბოლოს დაყვდებულან მყუდროს აყდარში, უკვდავებაში ესაკუთრათ. ქართველთა წინაპართა, სიყვარული მამულისა და სიმაგრე სულისა ვერა დაატოვებიეს, იძლევდნენ და სძლიეს, იდევდნენ და განდევნეს, და ესრეთ მოიგეს უკვდავებისა სახელი. განსაკუთრებით აი მოხიბლული მონუსხვილი ვიჯექი მე პირადად, ბავშვებიც ასეთი მაყოფილებით უსმენდნენ მე ხო შევატყე დარბაზეს, თითქმის მთელი ისტორია, აი ნინოს მობრძანება, ქრისტიანობის გავრცელება, ხო ყველამ ბავშვებმაც რა თქმა უნდა ამის შესახებ ჩვენც ბევრს მუშაობ და იციან, მაგრამ დღეს უფრო რაღაც სიამოვნება ვიგრძელი და ნათელი სურათი მიეცათ ბავშვებს და განსაკუთრებით ამინდა აღნიშნო თქვენი გუნდის თუ თქვენი დასის შემოქმედება კარგად ასრულებდნენ ბიჭები, უფრო მეტად მომეწონა. ახლა გოგოები თავისთავად ამისთვის თითქოს სცენისთვის არიან მოწოდებული და შეუძლიათ მე ჩვენთან უფრო ხშირად ბიჭების სცენაზე გამოსვლას დავსიკავიო ხოლმე და ძალიან მომეწონა პატარები, მაგრამ კარგად ასრულებდნენ. ნამდვილად კმაყოფილი დავრჩით, უზობოდა მთელი ღონისძიების მანძილზე სულ ამას ფიქრობდით, რომ აუცილებლად უნდა გესტუმროთ. უკვე აზრი გამიჩნდა, რა ღონისძიებას გავაკეთებ ჩვენს, რომ გაგრძელდეს მეგობრობა ჩვენ შორის, პედაგოგებსა ჩვენ და თქვენს ბავშვებს შორის. აუცილებლად გესტუმრებით. მართლაც მოხიბლულები დავრჩით ჩვენ ბავშვების მხრიდან, უფროსების მხრიდან და ყველაზე მეტად მე რაც მომეწონა, ეს იყო ძალიან დახვეწილი ქცევა სცენაზე ბავშვებისა. ეს არის უდიდესი შრომის შედეგი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ეს კეთდება უდიდესი ეროვნული საქმე, მართლმადიდებლური საქმე და მე პირადად მონუსხული ვარ, აი იმდენად მომეწონა. გამარჯობათ ბავშვებო. გადარჩება, ექიმებს ეკითხება ზოზია. გადარჩება, მინავალ ლაზარეთის კედლები და შენი ცნებლები ჩემთვის ამგაროზია. დაო ჯერა სიცხიანს. სადღაც დავეხეტები. გადარჩება, ექიმებს ეკითხება ჩემი და მე კი მიახლოვდება სამუდამო ქაოსი. ვიხედები გარშემო და ამ სარეცელიდან ყველაფერი შორსაა გარდა სასაფლაოსი. გამძინვარებულმა ჯალათებმა ნადირთა სათხრებად დააგდეს წმინდანი სხეული, მაგრამ ღმერთმა მოავლინა სასწაული, მის ნერთს ნათელი დაადგა. და ასე ჟამით ჟამამდე, საუკუნით საუკუნამდე ქართველმა გაიგო, რომ იგი რჩეულია ზენაარისა და ომი გაიხადა ღვთისმსახურებად.
აი საქართველოს სულიერი მისია. ღვთისათვის ბრძოლა და თავდადება. ომისათვის სარცერთ ხალხს ისეთი გრძელი და საგმირო პოემა არ დაუწერია, როგორც ქართველს. და პოემის ეპილოგი ჯერ კიდევ დაუწერელია. დიდი მადლობა თქვენ სკოლას, პედაკოლექტივს, დირექტორს ასეთი ლამაზი დღის ჩუქებისათვის. აღფრთოვანებული ვართ მე პირადად. ძალიან ბავშვებიც ძალიან კარგად გამოვიდნენ. კარგი მომზადებულებით იყო თემა იმისთან ახლა სარწმუნოება ხო როგორი და ძალიან მოგვეწონა. ხო, კარგ საქმეს აკეთებენ, მართლა მოგესალმა. ხო, მისასალმებელიც არის და რო დადიან კიდევაც და აი ღვთის სიტყვა რომ მიაქვთ ბავშვებთან, აი გვაკლია ჩვენა ახლა. ძალიან გვაკლია ეგა და აი სიტყვები არ ამოყოფნია, ისე მომეწონა, ძალიან მომეწონა. მუხას გადაგრაგნილს და მაგარ წვიმიანს სურო ეგრიხება ლურჯი არ დახებით, გადათქვირებული რკოებით წვიმიან და ეშრებს ლესავენ ველური ტახები, ღელავენ ჯავარი ტალღების სიმინდის, სული ეხუთება თხულებს და თაროებს, დაალოცო სუფალმა ნახავთვის სიწმინდე. ლამაზი ქალები გრუჩავენ ტაროებს. დაპირგებული დიდი საწნახელი, ყურძნით გალეშილი დიდი გველეშავი, რომელმა გიორგი მარჩასცეს მახვილი, ტეონების ტბორები მოხრიფოს პეშველი. ვაჟები, ქალები, შვილები, მამები, დედაო, ჩაგეხვევით უბეში გვართული და ძილში მალული ფიქრი გვიამება, რომ არ გაგვიმეტებ ჩვენ მიწა ქართული. გვარსუთ ფამს ცხეთის ჯიხვივა, სვეტი ცხოვლის საძიცა, ვერას გაგვაკლებს ნამხდური, ხახ თქვით გასაქროს მიწა. თავფარავარის ტბის მხრიდან ფოკას სანთელა თვალით ბოდბე უნდა ჩაუკოცნია ნინოს ჯვრის ნაჩნია. ჯარმას მოსწონებია, მეტეხის კოხტა წამნია, ვახტანგ გორგასლის სახელი თბილისში ჩავიტანო. გელათის მადრიცი დადის, ცის ნახტრევანსეც ქებულა, დავით მდელმების ლაცვიდა, ქვეყანა აშენებულა. ჩვენი მამულის ბუნკერ აზრებით დახალი მიერი, თეთრი გიორგის მახვილით და მადრით გადახლულა. ღვთისმშობლის კალთა გვიფარავს, ღვთისმშობლის კალთის ნათელი ღმერთს მიტოვთ ჩვენ სახურებით, საქართველოც და ქართველიც. სამი ერთად მოვიგონოთ. მოვიგონოთ ფესვებით. დღესასწაულისთვის მე ვარჩევდი რომელიმე დღეს წიფობისთვის.
გრიგოლ რობაქიძე. შენ ხარ ალბომა და ცხოვრება და განცდონება, მიცვალებულისა, მომისა, შენისა, გრიგოლისა, თვითონ ჩვენება. შენ გადიდება საყოველ თანამ და უსამოით, მამი შენი და პოლატნით, სახელს და ცხოველს მხობები. Сулит шени ту, ат да маралис да, укуни ту, укуни самоде. Визгас салия чем туйса, кхэкана икца дукнада, гадамагдебен гирауд, дагзир нацлебис хелита, кхэкана мхэдас мдебарес, არშინის ჩოტკის გვერდითა 700 წელი გამიხდა. არ გავპოხილო არ დუმითა, არ ულესი ვარ ქართველსა დაღიღინებით ჩუმითა. ვისი ხმა აღარ მსმენია, გასჭერ გამიშვი წინაო. თუ სახელს არ მაშაუნინებ, როგორ დაუბრუნდე შინაო. კი არა, ომი უსისხლო, შიდობიანი. ამ მმართ ბუკი იცის არც ნაღარა. ვაჟკაცობა ამისთან ომში ბევრი წინ არის სისხლის ომის ვაჟკაცობაზე. თვითონ დღევანდელი დღე ამას გვეუბნება, ამას ღაღადებს. ფოტიკულთა სული ჩვენ განმიცხადებულსა უისოხი საგრიგოსა საყოფელს ამართალთასა გამუწელო სიახლეშინა აღმეამსრა და ჩვენ შეგვიწალებითარხა სახიასრა ქართმოყვარე. გავმაგრდეთ და გავძლიერდეთ ქართველებო, როგორც არასდროს ისე გვჭირდება დღეს მამაპაპის ნაკვალევზე სიარული, ფესვების გამაგრება, სარწმუნოების გამყარება. სდგეთ მტკიცედ და შეურყევლად წინ სიყვარულისკენ.